Რეპუბლიკის მაღაროებში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარე დღეს სპეციალურ პრესკონფერენციას გამართავს. ირაკლი პეტრიაშვილი დანაშაულის დამადასტურებელ ინფორმაციას წარადგენს და პასუხისმგებელ პირებსაც დაასახელებს. პეტრიაშვილი მაღაროელების ბრალევლობას გამორიცხავს და მას მიაჩნია, რომ მაღაროს ხელმძღვანელობა დანაშაულის გარკვეულ დეტალებს შეგნებულად მალავს. პროფკავშირების გაერთიანების მონაცემით კი მინდელის მაღაროში აფეთქება მოსალოდნელი იყო და საფრთხის შესახებ დეტალურ ინფორმაციას მესაკუთრე კომპანიის ხელმძღვანელები ფლობდნენ. მათივე ცნობით, მაღაროელების ხუთკაციანი ბრიგადა, რომელიც აფეთქებით დაზარალდა 22 იანვარს მაღაროში, ხელმძღვანელობის ზეწოლის შედეგად ჩავიდა. მაღაროელებმა იცოდნენ, რომ მესამე უბანზე ჰაერში მეთანის ოდენობა 6% აღწევდა, რაც იმას ნიშნავდა, რომ ადგილზე არა თუ აფეთქება, არამედ გაჩერებაც დაუშვებელი იყო. პროფესიული კავშირის გაერთიანება მაღაროებში შრომითი უსაფრთხოების ნორმების დაცვას და აფეთქების მიზეზების გამოძიებაში ჩართვას მოითხოვს.